გია ბარამიძესთან ერთად განვაგრძობთ საუბარს, რომელიც როგორც ვიცით, ძმისშვილებთან ერთად არის მოსული თავისუფლების მოედანზე. რა არის თქვენი მთავარი გზავნილი დღეს და რა სიტყვით საქართველოს მესამე პრეზიდენტს, რომელიც ალბათ ახლა ყველაზე დიდი ყურადღებით გისმენთ და აკვირდება აქ განვითარებულ პროცესებს? ჩვენი გზავნილი არის თავისუფლება მიშა, თავისუფლება საქართველოს, აი ამ ბავშვების, ჩვენი შვილების, ჩვენი მომავალი თაობის უკეთესი ცხოვრებისათვის, რომ მათ აღარ იხილონ ისეთი საქართველო, სადაც ხელისუფალი რო იცვლება, მომდენო ხელისუფალი წინას აპატიმრებს პოლიტიკური მოტივებიდან გამომდინარე, სადაც ხელისუფალი სასამართლოს იყენებს როგორც მის პოლიტიკურ ინსტრუმენტს, იყენებს პროკურატურას, სამართალდამცავ ორგანოებს, უსაფრთხოებას, ნაცვლად წესრიგის დაცვისა და ქვეყნის უშრობების დაცვისა ისევ ოპონენტის წინააღმდეგ ბრძოლისათვის. და ამიტომ ჩვენ დღეს კი ვარ შეკრებილები ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ აქციაზე, მაგრამ ეს არ არის ერთი პარტიის აქცია, ეს არის ყველა ნორმალური იმ ქართველის აქცია, რომელსაც უნდა პოზიტიური ცვლილებები, რომელსაც მობეზდა უკუსვლა საქართველოს ნგრევა და რომელსაც უნდა ამ ქვეყანაში ცივილიზებული ურთიერთობები და ცოცხების როლა და ყავარჯნების როლა კი არა განსხვავებული აზრის ადამიანებისთვის, არამედ შეეძლოს თავისი არგუმენტი თუ რამე ტვინში თავი და შეუძლიათ თავისი ტვინით ჩამოაყალიბონ, აი ჩვენი შვილების მომავლისთვის იყოს მშვიდობიანი დისპუტი და ხალხმა გადაწყვიტოს ვინ იყოს ხელისუფლებაში და ვინ ოპოზიციაში.